სხვადასხვა კომპანიის დირექტორები, ტოპ მენეჯერები, მარკეტინგის მენეჯერები და ტელევიზიის პროდიუსერები პოდიუმზე. დიზაინერი ლიკა ყაზბეგი ახალ პროექტს იწყებს. მოდელების როლის მორგებისა და გათავისების მიზნით მოსამზადებელი პერიოდის ფარგლებში ფოტოსესია მოეწყო. ფოტოსესია გამართა საკმაოდ კრეატიული და გამორჩეული, ეს როგორც ხედავთ ფიტფრინაუის ბორდზე. ძალიან საინტერესო არის. ადრეც მიმიღია ლიკასა და პროექტში მონაწილეობა და სხვა პროცესების ქონია, მაგრამ მინდა გამოვარჩიოს, რათა ნამდვილად განსხვავებული არის, რაღაც ახალ ამპულას მოვერგე. ეს არის ლიკა ყაზბეგის მორიგი პროექტი, საქმეანი ქალი პოდიუმზე. ადრეც ვადევნებდით ვალყურს ლიკას სხვა პროექტებს და ძალიან წარმატებული იყო ყველა. ერთხელ წამყვანიც ვიყავი ერთ-ერთი პროექტის, მაგრამ როგორც მონაწილე პირველად ვიღებ მონაწილეობას და ძალიან მომწონს. განსაკუთრებით ფოტოსესია ჩემთვის ძალიან მშობლიურია, ძალიან მიყვარს ფოტოების გადაღება. როგორც დიზაინერი ამბობს, პროექტი მასშტაბური და გამორჩეულია. მას დაახლოებით 100 მონაწილე ეყოლება. საქმიან ქალბატონებთან ერთად ჩვენებაზე მამაკაცები და ბავშვებიც გამოვლენ. პოდიუმზე თითოეული მონაწილე საკუთარი თავის დიზაინერი იქნება და თავის კომპანიას სურვილისამებრ კრეატიულად წარმოაჩენს. ძალიან შთამბეჭდავია ნამდვილად, პირველად, რომ ესეთ გარემოში უცნაურია და სასიამოვნო, რა თქმა უნდა, და ნახოთ რა იქნება 16 მეტრში. ჩვენებას არასდროს არ ვიწყებ პირდაპირ, აუცილებლად ფოტოსესიები უძღვის წინ და გადავწყვიტეთ ჩემ პარტნიორებთან ერთად, გრაფჯისთან და დანიელას სტუდიასთან ერთად ეს საჩუქარი გავუკეთო გოგონებს. ფოტოსესია გადავწყვიტეთ, მე და ფლაი ჯორჯია ვართ ორგანიზატორები ამ პროექტის და გადავწყვიტეთ, რომ მივუძღვნათ ეს ფოტოსესია ამ ჩვენ პროექტის კულმინაცია 16 ივლისს ტიფლის ბიზნეს ცენტრში შედგება. პოდიუმსის ქალბატონები დაიკავებენ, რომლებიც საკუთარ საქმეში ძალიან წარმატებულები არიან.